King Girls იმასთან ერთად რომ ნიჭიერები არიან ულამაზესები. ეს თავი არიან მართლა ესე და შრომის მოყარე გოგოები. თავისით დადგეს ქორეოგრაფია რომელიც დღეს კიდევ ერთხელ აი ესეთ ლამაზ გარემოში გავიარეთ. ვიდეო დავიწყოთ. მის მონაცემები რაც აქვთ ძალიან მაგარია, ძალიან მაღალი დონის არის. კარგად გამოიყურებით, მზად ხართ, ფორმაში ხართ და ეგ არის. მოლოდინი მეპირადად როგორც მათ მენტორს და ასევე მსმენელს ძალიან დიდი მაქვს და მჯერა რომ საუკეთესოდ წარმოაჩენენ თავს. ეს ყველაფერი არის მე მეგონა იცეკავ ფერები.